ორი დღის წინ ჩვენ ვიზეიმეთ ოჯახის ეწმენდის დღე. მშობლების პატივისცემის დღე. ადამიანები იმიტომ რომ ელოცათ და ლოცვითი მსელობა მოეწყოთ და არა სხვა რაიმე მიზეზის გამო გამოვიდნენ, მიატოვეს ტავიანთის საქმიანობა, ჯერ წმინდა გიორგი შეევედნენ, რომ დაიცვა ჩვენი ერი და ოჯახის ეწმენდა იყოს. მშობლების პატივისცემა იყოს და შემდეგ სამებაში ყოვლადწმინდა სამებას შეევედნენ. ერთი ასეთი კაცი არის, პოლიტიკოსი, გოცირიძე, გაგია თავით. ნახეთ რა ბზანა. სამღვდელოების მიერ ორგანიზებულ მარშზე არც ერთი წესიერი ადამიანი არ უნდა გამოცხადდეს. აბა. ჩვენ ლოცვას ეძახის და ლოცვის სულელობას მარშს. ეს კაცია თუ დედამიწაზე არის. მერე ვინც თქვენი ხიყავით ამის თქმიდან არც ერთი არ ახარ წესიერი. ნახევარ მილიონ კაცს უთხრა რომ წესიერი არ ახარ. ეს კაცი ხვალე გამოდა ჩვენ დაგვიწყებს შუის დარიგებას და მერე ვიღაცა მეტყვის ამას რომ უსმენს. თუნდაც სტუდენტი. ეს ბოშიო შენ თამაშია შეყვანილიო, მე გარანჩებს. გეხარ საპროტესტო აქციაზე. და გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე მიხაილ როთი, რომელიც გათხოვილია 12 წელია ცოლი არის კაცი. ეს ამბობს. ამბობს რომ ნათელი მომავალი ამ ახალგაზრდებშია, ეკლესიაში კი არ არის, როდემ დაუნდა უჯერებდეთ ეკლესიას. აი იქ როდ გეხარ მართლმადიდებელი კაცი. მინიმუმ ხო სახში უნდა წამოხდე. მეორე დღესვე უნდა ნახო ღდელი. აღსარება ჩააბარო, რომ ღვთის მოძულეების შეკრებაზე ვიყავი. ცოტა ხნის მერე კიდე გამოვიდა ერთი ესტონელი კაცი, საგარეო საქმეთა მინისტრი ესტონეთის. ის დაგვემუხრა საერთოდ. და 17 მაისს ჩვენ რო ზეიმობდით ოჯახის სიწმინდის დღეს, ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს სახურავზე ჩამოკიდა LGBT დროშა. ეხლა მე მებადება კითხვა, აი გულსმელი კითხვა. კაცო, ვისთან გიხარ, არ უნდა დაფიქდე. აი თითქოს მერტვა ჩამოიყვანა ესენი, რომ ყველას გაეკო ვინ არიან. ერთი საერთოდ ადამიანებად დარაღთვლის. მეორე ამბობს რომ ეკლესიაში დადიხართო, არაფერი არ გეღირსებათ, ყოველთვის ბრელში იქნებითო. და მესამე თავის ქვეყანაში თავის დროზე ჩამოიღო და ჩამოკიდა გარკვეული ხალხის დროში. აი ხო როგორ უნდა დაუჭერდეთ. აქ ვიფიქრებთ რომ შემთხვევითი მოხდა, შემთხვევითი თქვა, რასაც ფიქრობენ იმას ამბობენ. აი ჟურნალისტები კიდე ეხლა, ის სამი არხი რო არის. რამდენმა ხალხმა გამოვიდა და ილოცა. რამე ნორმალურად კი არა ჩვენს. პოლიტიკას უკავშირებენ, კაცო გამოვედი მე რო ვილოცო. ჩემ ოჯახსო პატივიცე. დედაჩემს და მამაჩემს რო ვასავლო შულებსო თბილად უნდა მოიხსენის ის თავიანთ შოულებს. რა შუაში არ პოლიტიკა. მაგრამ მაგათ მეცი რა დაინახეს? უი, ნახე რამდენი ხალხი უჯერებს ეკლესიას, 20-ად ყოფილა ჩვენი საქმეო.